Parnelshi sofel qizilajloshis spetsoperatsiisas dakavebul 6-ve pirs cinasari patimrobas sheepharda natsionaluri mozdraobis 6 mkhardamjeris sasamartlo protsesi Rustavis sasamartloshi memdinareobda. Protsesi 6 dekembers gaimarteba dakavebulebs braladedebat 8 oktobris saparlamento archevnebis dges 52-ve saarchevno ubaze saarchevno komissiis mushaobistvis kheli sheshla da politsiistvis cinaagmdegobis gaceba. Isini brals araghiareben natsionaluri mozdraobis mkhardamjerebistvis patimrobis sheepardebas partiis tsevrebi gamoixmaurnen. Elena Khoshtaryas tkmit dakavebulebi politsiis mkhridan natsemebi iqnen. Misive tkmit Marneulshi dakavebita da matvis patimrobis sheepardebit archevnebis meore turis cin mosakhleobis dashinebas stilobben. Natsionaluri mozdraobis Marneulis organizatsiis tamzhdomari Ahmed Imamkuliavits sofel qizilajloshi dakavebulebistvis patimrobis sheepardebas mosakhleobis dashinebis mtsdeloba dafazebs. Marneulshi spetsoperatsiisas dakavebulebistvis cinasari patimrobis sheepardebis shesakheb gadaqotelebis gamotsxadebas braldebulebis ojakhis tsevrobisa da akhloblebis mkhridan khmaur Sini მოსამართლის გადაწყვეტილებას ემოციურად შეხვდნენ. Ერთ-ერთი დაკავებულის მშობელი შეუძლოდ გახდა დაკავებულები ბადრაგებმა სასამართლოდან იზოლატორში ცოტა ხნის წინ გადაიყვანეს. დააკავეს თავიანთ სახლებში არანაირ მიმალვის ცდელობას ადგილი არ ქონია შესაბამისად კონკრეტული მტკიცებულებები რომელიც მოთხოვნილია ევროსასამართლოს პრაქტიკის მიხედვით ბრალდების მხარეს არ წარმოუდგენია თუმცა სასამართლომ როგორც ველოდით მიიღო ესეთი გადაწყვეტილება შეუფარდა აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა ამ პირებს ბუნებრივია ეს გადაწყვეტილება არ არის დასაბუთებული და უკანონოა ჩვენ გვაქვს 48 საათი იმისთვის რომ გავასაჩივროთ ეს გადაწყვეტილება და ჩვენ დავიცავთ ამ ფორმალურ მოთხოვნას და გავასაჩივრებთ ამ გადაწყვეტილებას აუცილებლად სააპელაციო სასამართლოში რეალობა გახლავთ შემდეგი რომ კონკრეტული პირები და ჯგუფები ცდილობენ პოლიტიკური ერთფელი მისცენ აღნიშნულ საქმეს მაშინ როდესაც მოხდა ცალსახა დანაშაული დაამსხვრიეს და დაამტვრიეს საარჩევნო უბნები და პოლიციელების გარკვეულ ჯგუფს მიაყენეს ჯანმრთელობის სხვადასხვა ხარისხის დაზიანება შესაბამისად ადგილი ჰქონდა ცალსახა დანაშაულის ჩადენას არაფერი სმართლი არ არის და არაფერი დანაშაული არ არიან თხოლად დაიჯერეს თხოლად მოიყანეს თხოლად დაანგრეს სახლები ოქრეული წაიღეს ფული წაიღეს კაცაღობაზე იყვნენ შემოსული თუ დასაჯერად იყვნენ დღევანდელი ხელისუფლება მაინც კიდევ ცდილობს მოსახლეობა შეაშინოს იმ მიზნით რომ რატო ქართულოსნებას არ მისცა ხმა სოფელ ყიზილაჯლოს მოსახლეობა ამ მომშევლებმა ამით ნათლად ყველაფერი არის ნათქვამი ჩვენ ანუ ახალგაზრდების ადვოკატებმა ყველაფერი გააკეთეს და თქვეს იმისთვის რომ ეს ბავშვები უნდა იყონ გარეთ მაგრამ მოსამართლეს არ გაიზიარა იმათი მოთხოვნა სამწუხაროდ ჩვენ დავინახეთ ხეთ რომ ივანიშვილი მოიგო ეს დღევანდელი არჩევნები. ეს არის ივანიშვილის გაკეთებული საქმე. ეს არის ის ერთადერთი რაც ხელისუფლება მიცის, ეს არის დაშინება, ძალადობა, ადამიანების პოლიტიკური ნიშნის ციხეში ჩასმა, იგივე მოხდა ამ შემთხვევაშიც, მით უმეტეს არჩევნების განმეორებითი არჩევნების წინ, მე ჩემი თვალით ნახე რომ აქ ბიჭები იყვნენ ნაცემები, აქ მოხდა ძალადობა დანაშაული პოლიციის მხრიდან, ეს ძალიან ნათლად შეუძლია ყველას დაინახოს. ცხადია, ჩვენ არანაირი ილუზია არა გვაქვს, რომ ეს ხელისუფლება, რომელიც დღეს კიდევ უფრო მძიმე ფორმით გვაქვს საფრთხე რომ მოვიდე საკონსტიტუციო უმრავლესობის ფორმით, რომ უარს სიტყვის ამ მეთოდებზე, თუმცა მე პირდაპირ მინდა უთხრა, რომ ეს მხოლოდ დააჩქარებს ამ ხელისუფლების დასასრულს, ეს იქნება კონტროდუქტიული და მოსახლეობა ნამდვილად არ შეეგუება ამ ძალადობრივი მეთოდებით ქმედებას.